მე-12 ევროპის ფესტივალი, როგორც წესი, 10 წლიანი გამოცდილების შემდეგ ძალიან ბევრი სიახლე დაემატა, მაგრამ ამ სიახლეების მიუხედავად გამოცდილება მაინც თავის აღმეს აკეთებს და ეს ეთყობა უკვე ნელ-ნელა დონე მაღლდება. ევროპის ფესტივალის მონაწილეები ხდებიან უფრო კრეატიულები, უფრო ინფორმატიულები. ეტიკეტირებულია ყველი, კარგად არის შეფუთული. ბევრი საინტერესო ნაი სახეობა წამოვიდა, რაც გვაძლევს იმის, ასე ვთქვათ, მინიშნებას, რომ მომავალ წლებში ჩვენი ქართული ყველის არამარტო იერსახე, არამედ საგემოვნო წესებად, მისი მდგომარეობა, ორგანოლეპტიკა, ყველაფერი, რაც ყველ ჩინდება, იქნება ხუთიანი, ძალიან კარგი. ეს რა ღირს? ეს არის ჩემი ოჯახის ყველი სუფთა ნატურალური ძროხის ყველი გუდაში გამოყვანილი მამაპაპური ტრადიციული წესით. არანაირი პეპსინები, არანაირი შხამქიმიკატები, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები. ჩვენ გვაქვს ხუთი სახეობის ყველი ეხლა აქ გამოტანილი. მეორე წელია რაც ვაკეთებ საექსპერიმენტო ყველის ცხვრის და ძროხის დაძველებულ ყველის, რომელიც კეთდება ბუდის ყველის ტექნოლოგიით, მაგრამ მას ვინახავთ, ასე ვთქვათ, ქვის სარდაფში, სადაც არის ხისტაროები გაკეთებული, ამ ხისტაროებზე ძველდება. ძროხის ხაჭოსგან ვაკეთებთ პატარა კვერებს, რომელსაც ვბოლავთ და ვაშროთ და ჩვენ თუ შევიდეთ მას ოჯახით, ხმელ კალს. ну ара мгония ро аналоги ხავდე საქართველოში იმიტომ რომ სხვა არავინ არ აკეთებს ამ ყველს თუშეთშიც ერთადერთი ჩემი ოჯახია ვინც ამას ვაკეთებს მე ვამზადებ 27 სახეობის სხვადასხვა სუნელი ასე ვთქვა შეზავებას ვაკეთებ ვაძველებ 4-დან 6 წუთამდე და შემდეგ ვაშროვ ეს ძირითადად უცხოელი მომხმარებელი მყავს ქართულიც რომ ჩავსვა, უკვე ქართული გემოვნებებისაც უნდა გავაკეთო, ეს უახლოეს მომავალში გავაკეთო. მე მაგალითად იმედი მაქვს, რომ ის 80 სახეობა რეცეპტები, რომელიც მე მოვიძია საქართველოს თემში, გაათმაგდება ალბათ და ჩვენ ძალიან მალე, ძალიან სერიოზულ განაცხადს გავაკეთებ, სოფლიო მოეყოლათ დიდ ოჯახში.